რა არის PVC მემბრანა და როგორ გამოიყენება სახურავის საიზოლაციოდ. თანამედროვე გამძლე და ეფექტური საშუალება წყლისგან დასაცავად. PVC მემბრანა იდეალური გადაწყვეტაა როგორც საცხოვრებელი, ასევე სამრეწველო ობიექტების ჰიდროსაიზოლაციოდ. კომპანია Citadeli იტალიური ბრენდის MAPEI-ის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. PVC მემბრანა Mapelan M15 უზრუნველყოფს 100%-იან ჰერმეტულობას და ექსპლუატაციის ხანგრძლივ ვადას. MAPEI-ის PVC მემბრანის გამოყენებით დაზღვეულია ნებისმიერი ობიექტი წყლისა და ნესტის შეღწევისგან. მასალაზე გარემო პირობები გავლენას ვერ ახდენს. კერძოდ, არ იბზარება სიცივეში და ინარჩუნებს ელასტიურობას. MAPEI-ის პროდუქციას მინიჭებული აქვს ხანძარ საწინააღმდეგო კლასის სერტიფიკატი, რაც კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ მისი გამოყენება უსაფრთხოა შენობების გადასახურად. გარდა ამისა, PVC მემბრანა მედეგია UV სხივების მიმართ. PVC მემბრანის გამოყენება იდეალურია არა მარტო ბრტყელი და დახრილი სახურავების ჰიდროსაიზოლაციოდ, არამედ მიწისქვეშა ადგილების, აუზების, წყალსაცავების ხიდებისა და ზოგადად ბეტონის კონსტრუქციების დასაცავად. ჩვენი საინჟინრო გუნდი დაგეხმარებათ თქვენს პროექტზე მორგებული სწორი ჰიდროსაიზოლაციო სისტემის შერჩევაში.